ფაქტები რაციონალურ არჩევანზე საუბარს და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ იმ შემთხვევაში თუ დანახარჯები ნაკლებია სარგებელზე, ადამიანის სწრაფად იღებს გადაწყვეტილებას, აკეთებს არჩევანს. Рациональный арчеванис гакетებაში და გადაწყვეტილების მიღებაში დაგვეხმარება გადაწყვეტილების მიღების ერთგვარი საფეხურები. Сул არის ექვსი საფეხური და ცალ-ცალკე განვიხილავთ ყოველ მათგანს. Პირველი საფეხური შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც მიზნისა და შედეგების განსაზღვრის საფეხურად. Ეს საშუალებას გვაძლევს დავინახოთ კონკრეტულად რის მიღწევას ვცდილობთ, რა გვაქვს გადასაწყვეტი და ვიაროთ ასევე კონკრეტული გზით. Მეორე საფეხური, ეს არის მონაცემთა შეგროვება და ალტერნატივების განსაზღვრა. Ეს საფეხური გვეხმარება ფაქტობრივი მტკიცებულებების მოპოვებაში და პრობლემის გადაჭრამდე მისვლაში. Შემდეგ მესამე საფეხური არის კონებრივი იერიშის გზით კრიტერიუმების განსაზღვრა. Რამდენიმე ალტერნატიული გადაწყვეტილების კრიტერიუმის შემუშავება დაგვეხმარება დავინახოთ, რომელი მათგანია უფრო ეფექტური. მეოთხე საფეხური არის ყოველი ალტერნატივის შეფასება კრიტერიუმების მიხედვით. ეს დაგვეხმარება განსაზღვროთ, რომელი ალტერნატივა რა კრიტერიუმით არის ჩვენთვის სასარგებლო, საინტერესო, მნიშვნელოვანი და გაგვიათვლებს გადაწყვეტილების მიღებას. Შემდეგი მეხუთე საფეხური, ეს არის გადაწყვეტილების მიღება. ყოველი ალტერნატივის გაანალიზების შემდეგ ვირჩევთ იმ ალტერნატივას, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამება კრიტერიუმთა უმრავლესობას. Და ბოლოს არანაკლებ მნიშვნელოვანია მეექვსე საფეხური, ანუ სწავლა გამოცდილებით და ფიქრი მიღებულ გადაწყვეტილებაზე. Რაც დაგვეხმარება დავინახოთ, რა გავაკეთეთ სწორად ან არასწორად. Შემდეგ სლაიდზე მოცემულია ერთგვარი სქემის სახით არის მოცემული ის საფეხურები, რომელიც ცალ-ცალკე გავაანალიზეთ. Კერძოდ, სლაიდის პირველი რიგი გვიჩვენებს პრობლემას. თუ გავიხსენებთ ლექციის დასაწყისში მოცემულ სიტუაციას, მაღაზიაში შესულებს მოგვეწონა მაღალყელიანი ფეხსაცმელიც და საღამოს კაფაც და არასაკმარისი ფულის გამო არ ვიცით, რომელი ვიყიდოთ, რომელზე შევარჩეროთ არჩევანი. Მეორე რიგი სქემაზე წარმოდგენილი გვიჩვენებს ალტერნატივებს, ანუ მაღალყელიანი ფეხსაცმელი და საღამოს კაფა. Შემდეგ რიგში უკვე მოცემულია თითოეული ალტერნატივის ღირსება და ნაკლი და ბოლოს გადაწყვეტილება, რომელიც ამ ალტერნატივათა შეფასებით, გარკვეული კრიტერიუმების საფუძველზე შეფასებით მივიღეთ. გადაწყვეტილების მიღების პროცესს ასევე გაგვიადვილებს მოცემული ცხრილის შევსება. Კერძოდ კი ცხრილზე ასახულია კრიტერიუმები, რომლითაც შევაფასებთ თითოეულ ალტერნატივას და ალტერნატივები. Მას შემდეგ, რაც ალტერნატივებსა და კრიტერიუმებს ჩავწერთ შესაბამის გრაფებში, პლუს და მინუს ნიშნებით უნდა შევაფასოთ ალტერნატივების შესაბამისობა კრიტერიუმებთან. Თუ ეს კრიტერიუმი ძალიან მნიშვნელოვანია, შეგვიძლია ორი ან მეტი პლუს ნიშანიც კი დავწეროთ. ცხრილის შევსების შემდეგ გადაწყვეტილების მისაღებად ვითვლით პლუს და მინუს ნიშნების რაოდენობას და გადაწყვეტილებას ვღებულობთ იმ ალტერნატივის სასარგებლოდ, რომელსაც მეტი პლუს ნიშანი ექნება. ჩვენ შემთხვევაში პირველი ალტერნატივის მაღალყელიანი ფეხსაცმელის კრიტერიუმები შეიძლება ასე წარმოვიდგინოთ: თბილია, მოდურია, თავს მოვიწონებ და ასე შემდეგ. რადგან ეს კრიტერიუმები შეიძლება იყოს 5 ან 2 ან მეტი.
მეორე ალტერნატივის საღამოსკაბის შემთხვევაში კრიტერიუმები შეიძლება იყოს მოდურია, შეყვარებულს მოვაწონებ თავს, მომიხდება და ასე შემდეგ. Да полос. Давалеба семинариствис. Кайхсенет თქვენი ბოლო დროს გაკეთებული არჩევანი და იმჩელეთ როგორ მიიღეთ გადაწყვეტილება. Ჩემი აზრით სასარგებლო იქნება თუ გამოიყენებთ გადაწყვეტილების მიღების ბადეს, რომელიც წინა სლაიდზეა მოცემული და ისე შეაფასებთ საკუთარ არჩევანს.